Robis Khlomis Shemdeg pandemiis garda premieri David Garagjis shesakheb imdinare gamozebasa Chekho Georgi Gakhariam akcenti opozitsiis uarqopit rolze gaageta am sakmeze simartlis dadgenas elian sasuliero pirebits mati shepasebit akhla daghmochenili masalebi kveqnisatvis mnishnelovani monapovaria da sakartvelos pozitsieebs amqarebs David Garagji kartuli mitsa asetia sapatriarkhos pozitsia Ketevan Grigorashvili gvirteba ramdenime tsutis tsin gavtselobuli ganzkhatebit Ja, zo randenimet zoutisten gauwtel dat sapatriarkos kanschadeba David Garagjistan daakafshirebit zadat deet alure daris kanmartabuli turaitsis sapatriarkom rukebtan daakafshirebuli akhali garemoebebis shesakheb garda amisa kanschadebashi natkvamia rom David Garagji aris kartuli mitsa da tu khonda adgili territoriebis ukanono gasqvesebas es aris danashauli erisa da kveqnis tsinashe Raïtsis, sapatriarkom rukebtan daakavshirebuli akhali garemoebebis shesakheb. 2020 წლის 23 სექტემბერს საქართველოს საპატრიარქოში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორესა და მღვდელმთავრებს შეხვდა საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი თანხმობები პირებთან ერთად. თავდაცვის მინისტრმა კათოლიკოს პატრიარქს გააცნო ბოლო დროს მოპოვებული კარტოგრაფიული მასალა, კერძოდ კი დოკუმენტაცია, რომელიც ბატონმა დავით ხიდაშელმა სხვადასხვა ქვეყნების აქტივებსა და შესაბამის უწყებებში მოიპოვა და საქართველოში ჩამოიწია. Ასევე შესაბამისი ექსპერტების მიერ მომზადებული დასკვნებით. Მოგეხსენებათ, ბოლო ორი წლის განმავლობაში დავით გარეჯთან მიმართებაში გამწვავებული ურთიერთობების გამო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა არაერთი განცხადება გააკეთა და წერილობითაც მიმართა აზერბაიჯანის სულიერ ლიდერს. Ასევე სთხოვა ჩვენს ხელისუფლებას ქმედითი ნაბიჯები გადაედგა, რათა ჩვენი უმნიშვნელოვანესი სულიერ კულტურული ცენტრი და დიდი სიწმინდე ვინმესთვის კითხვის ნიშნის ქვეშ არ დამდგარიყო. Ამიტომაც ბუნებრივია ჩვენს გადმოგვეცა მოპოვებული რუკების ასლები, რაც მეტად მნიშვნელოვანია. Მოვლენად მიგვაჩნია. Არაერთხელ აღვინიშნავს, რომ ჩვენ არ ვიჭრებით სამართლებრივ სფეროში. Ეს ჩვენი თემა არ არის. Თუმცა ზოგადად ყოველთვის ვამბობდით და ახლაც ვიტყვით, რომ დავით გარეჯი არის ქართული მიწა და თუ ადგილი ჰქონდა ტერიტორიების უკანონო გასხვისებას, ეს არის დანაშაული ერისა და ქვეყნის წინაშე. Დღეს არჩევნების წინ ამ თემის წინ წამოწევა ეკლესიას საერთოდ არ უკავშირდება. Ჩვენი მხრიდან სათქმელი ითქვა მაშინ, როდესაც ფაქტების დამადასტურებელი დოკუმენტები მივიღეთ. Სასულიერო პირთა ნაწილი ამბობს, რომ საკმაოდ დიდი განძი მოიპოვა საქართველომ კარტოგრაფიული მასალის სახით, რაც მოლაპარაკებების ეტაპზე ჩვენს ქვეყანას დაეხმარება და რომ პოზიციები გაიმყაროს მეგობარ აზერბაიჯანთან და ყველა მათგანი აღნიშნავს, რომ დავით გარეჯი ნამდვილად საქართველოს ტერიტორიაზე არის. Რაც შეეხება გამოძიებას, ეკლესიის მსახურები შესაბამისი ორგანოების კომპეტენციაში არ იჭრებიან, თუმცა ამბობენ, რომ მათთვის დაუჯერებელია მხოლოდ ორი ადამიანის დონეზე გადამწყდარიყო ქვეყნის თუ ასეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომლებიც დაკავებულები არიან სასულიერო პირების განცხადებით გარეჯის შესახებ გეგმის შემდგენი სავარაუდოდ ყოფილი მაღალი ეშელონების წარმომადგენლები იყვნენ. ნაკლებად მიმაჩნია საქართველოს მოქალაქე ან ადამიანი, რომელიც ამ გარეჯის ტერიტორიას მეუგულისხმობ დავით გარეჯის ლავრას თავის ზემოთ მდებარე ქედით, მასზე მდებარე სალოცავებით და სალოცავს პირს იქით მდებარე საცხოვრის სალოცავების ჩათვლით, რომ არ მიაჩნდეს საქართველოს ტერიტორიაზე. Მადლობა უფალს, რომ და ყველა იმ ადამიანს, ვისი ჩართულობისას დღეს ჩვენ სახელმწიფოს ხელთ გააჩნია ისეთი დოკუმენტები და მეგულისხმობთ ეს რუქები, რომელიც ძალიან გაუმყარებს მის პოზიციას აზერბაიჯანთან, ჩვენ მეზობელ მეგობარ ქვეყანასთან მოლაპარაკების დროს. Გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ ჩვენ ფაქტიურად ჩვენ ხელში გვაქვს უკვე ლეგიტიმური რუქები, რის საფუძველზე დოკუმენტალურად ჩვენ დავამტკიცოთ, რომ ეს ტერიტორიები ნამდვილად საქართველოს სახელმწიფოს საზღვრებში შიგნით მდებარეობს. ეს უფრო ფართო მასშტაბის მოვლენა კარტოგრაფია შულებს დავალებას, ვინ ავალებს და რას ავალებს, ეს სხვა საკითხია. ამიტომ აქვს რომ მთავარი დამნაშავე ვინც განაჩენი გამოიტანა, ის დავალება მისცა, ის მოთხოვა აღსრულება. ხო, ჯალათი კი არის დამნაშავე, რომ ასრულებს, მაგრამ ვინც განაჩენი გამოიტანა და ვინც ბრძანება მისცა და დაემუქრა თუ არ გაკეთებ შენ მოკლავ, ხო, აი ის არის თავი დამნაშავე. ამ შემთხვევაში სამართლიანობა ამას ამტკიცებს. Თუ ეს უნებლიეთ მოხდა და მთავრობაც არ იყო კომპეტენტური, ადგილზე ხომ უნდა გაეტარებინა ეს ხაზი და ხომ უნდა ენახათ სად გადის ეს ხაზი და ხომ უნდა დაფიქრებულიყვნენ. შენ ხარ სახელმწიფო მოხელე, შენ ხარ პასუხისმგებელი, სიაში ღვთისიანში და ადგილზე რომ მიხვედი სად გაატარე ხაზი. აი ამას ვერ გაექცევი. ამაზე უკვე პასუხი უფრო მაღალ ეშელონში, მაშინ ამას განაგებდა.
საბოლოო დასკვნა და სახელი უნდა დაარქვას, რა თქმა უნდა, კომპეტენტურმა უცხებმა ამ ყველაფერზე, კონკრეტული სახელები და გვარები მან უნდა დაასახელოს, მაგრამ ელემენტარულად ხა ჩვენ რომ ადამიანურად ვიმსჯელოთ, ხო, აი როგორ შეიძლება იმ ორი ადამიანის, ივერი მელაშვილის და ნატალია იჩოს, აი ტურნირზე გადაწყვეტილიყო ეს საკითხი, ხა მე ძალიან ბევრჯერ მოვისმინე ესეთი რაღაცა სატელევიზიო დებატები, თითქოს ვილობენ რომ გამოიყვანონ ისე რომ არაფერი არ მომხდარა, შეთანხმება არ მომხდარა, არ გაყიდულა ეს ტერიტორიები, მაგრამ ეს ყველაფერი ხომ იყო ჩაფიქრებული, ეს ყველაფერი ხო იყო დაგეგმილი. ის უბრალოდ ღმერთის ყალობი და ღმერთის მადლი არ მომხდა, რომ ბოლომდე არ მივიდა მერე ისეთ, ეს ყველაფერი დაწყებული იყო, ამიტომ მე ვერაფრითონი დავიჭირებ იმას, რომ ამ ორმა ადამიანმა, რომლებიც იყვნენ აი ამ კომისიის ხელმძღვანელები, მიაქციეთ თქვენ თუ კომისიის ხელმძღვანელები, ამათ ეხა ყველა ხო არ ენდობოდა ქვეყანა და მთავრობა, ხო? ანუ ამათ დონეზე რაც გადაწყდებოდა და რასაც ესენი მოაწერდნენ ხელს, რა დოკუმენტაციასაც შესთავაზებდნენ ესენი თავიანთ შემდგომ ინსტანციას, ის უკვე აღარ გასაჩირდებოდა, აღარ განიხილებოდა და ისე ავითოდა უკვე ბოლომდე. ანუ ესენი რა საზღვრებსაც მომიჩნავდნენ, ესენი იყვნენ კარტოგრაფები, ხო? ანუ მათ უნდა დაედგინათ ეს საზღვრები და მათ ენდობოდნენ და მათ უნდა მიიღებული შეკვეთა ჩვეულებრივად ხელისუფლებისაგან, ესენი თვითნებურად ხო მოხმედებდნენ, არა? ხო და აი ამ ლოგიკით რომ ვიმსჯელოთ, რასაკვირველია ახლა მე ვერაფრით ვერ დავიჭირებ ესეთი უმნიშვნელოვანესი თემა ამ ორი ადამიანის დონეზე წყდებოდა. მთავრობის ხნომის დასრულების შემდეგ გარეჯის თემაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმაც გიორგი გახარიამ. კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი მეგობარი, სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა და საკითხი, რომელიც ეხება საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციას ორმხრივი მოლაპარაკებების შედეგად გადაწყდება. დავით გარეჯის ისტორია, მეგობრებო, არ დაწყებულა არც გუშინ, არც ერთი თვის წინ. დავით გარეჯის ისტორია დაიწყო წლების წინ და დავით გარეჯის ისტორიის ბოლო გამწვავებული ტალღა დაიწყო ზუსტად ერთი წლის წელიწად ნახევრის წინ და ზუსტად იმ ოპოზიციას, რომელიც ამ პროვოკაციულ კითხვებს სვამს, მათი დიდი წვლილი იყო ამ საკითხის გამწვავებაში. ამიტომ ეს კითხვა მათ თავისთავად უნდა დაუცვან პირველ რიგში, რატომ მაინდა მაინც ეხლა. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ბატონ სააკაშვილს და იმას, რაც თქვა თურმე არ მინახავს ბატონმა ნოღაიდელმა, ეს არის სრულად გამოძიების პრეროგატივა. გამოძიება სად მივა? ქვეყანაში ინდულგენცია არ აქვს არავის. თან მით უმეტეს ბატონი სააკაშვილისთვის სისხლის სამართლის გამოძიება მასზე არ იქნება რაღაც სიახლე და ერთი და ორი არ დაწყებულა. ხო, ამიტომ ეს არის სრულად გამოძიების კომპეტენცია და რასაც გამოძიება გადაწყვეტს, არანაირი შეზღუდვები ამ გამოძიებას არ ექნება, ვერ ექნება. რაც შეეხება აზერბაიჯანთან ურთიერთობას, ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ აზერბაიჯანი არის ჩვენი მეზობელი, მეგობარი და სტრატეგიული პარტნიორი. შესაბამისად, ნებისმიერი საკითხი, რომელიც ეხება საზღვრის დელიმიტაცია, დემარკაციის საკითხს, ეს არის ორმხრივი თემა, რომელიც გადაწყდება სტრატეგიული პარტნიორობის, მეგობრობის ფარგლებში. რაც ეხება გარეჯის საქმეზე მიმდინარე გამოძიებას, დღეს გახდა ცნობილი, რომ სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება დავით გარეჯის საქმეზე ბრალდებულების ივერი მელაშვილის და ნატალია ილიჩოვას აღკვეთის ღონისძიებად შეფარდებული პატიმრობის თაობაზე.